ყველაფერს გამოვედი სადაბაზოდან და ფეხი დამიდეს. სანამ დაცემული არ ვიყავი, ბორძიკობდი, რამდენიმე დამარტყეს და უფორმოებმა და გაიქცნენ და რა ვიცი, ოთხნი დავთვალე მე. 10-ის ფარგლებში ჩემი შინაგანი რწმენით თვლა ვიცი და მეტი არ ყოფილა მე მგონი. და ზოგადად აი ამ დაშინების პოლიტიკაზე რას ფიქრობთ? აი რამდენად მოქმედებს და რის მიღწევას ცდილობენ ამით ქართული ოცნება? რა ვიცი, რაღა უნდა დამაშინონ მე. ქვათ მაგ გული ქცეული, მე როგორ უნდა დამაშინონ, მაგრამ არ ვიცი. და რის მიღწევას ცდილობენ თქვენი აზრით? რის მიღწევას ცდილობენ და არაფრის, უნიჭოები არიან და იმის. მართლა უნიჭოები არიან, ხო, რა ძვლებს ვინ ჩივის სათვალის ყურიც კი მომატეხეს. გამოვედი სამტრედის იზოლატორიდან დავდექი ისევ ახლა. ვინ უნდა ბიძინა ვინ უნდა შეაშინოს რას გავს? კაცს არ გავს. თვითნაკეთი ადამიანი. ესაა ჩემი კომენტარი.